მოგესალმებით, დიდი მადლობა მინდა გითხრათ დაინტერესებისთვის. ჩვენ ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე ბევრს ვლაპარაკობდით რელიგიისა და პოლიტიკის გავლენებზე, და მათ შორის პოლიტიკური ორთოდოქსიის, თქვა იგივე იმპერიული მართლმადიდებლობის როლზე ამ ომის კონტექსტთან კავშირში. Да, рад к вам, да, ყველა ეს გარემოება ჩვენს რეალობას ასევე ეხება, მათ შორის უკრაინის კონტექსტის პოლიტიკური რელევანტობის გამო, თუმცა ამავდროულად რელიგიური აქტორების და მართლმადიდებელი ეკლესიის მაღალი პოლიტიკური გავლენების გამოც. Ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ეკლესიის ძლიერ პოლიტიკურ გავლენებზე, ასევე დისკურსულ თუ სიმბოლურ დომინაციაზე. ეს მათ შორის ჩანს კულტურის პოლიტიკაზე გავლენებით, საჯარო სივრცეებში რელიგიურობის რეპრეზენტაციით, პოლიტიკურ ენაში, სასკოლო სივრცეებზე და ასე შემდეგ. Ეს სიმბოლური გავლენები ასევე ძლიერი იყო იგივე პანდემიის კონტექსტში, ხო, როცა დავინახეთ ის დაძაბულობა, რაც პოლიტიკურსა და რელიგიურ შორის არსებობდა. Да, როცა ამ დომინაციაზე ვსაუბრობთ, ეს იქნება ინსტიტუციური თანამშრომლობის ფორმით, პოლიტიკური ლოიალობის ფორმით თუ სიმბოლურ დონეზე, ბუნებრივია, რომ ამას კომპლექსური ისტორიული ახსნა სჭირდება. Ძალიან ხშირად ჩვენ ამ ახსნისგან თავს ვარიდებთ და უბრალოდ შავ-თეთრ ფერებში ვცდილობთ კარგის და ცუდის გარჩევას ან საზღვრების გავლებას პოლიტიკასა და რელიგიას შორის. თუმცა მე ვფიქრობ, რომ სწორედ აი ამგვარი სტრუქტურული ახსნის აუცილებლობა ძალიან მნიშვნელოვანია. Ხო, როცა ამ სტრუქტურულ მიზეზებზე ვსაუბრობთ, ხადი აქ შემოდის წარსულისა და საბჭოთა ნაციონალიზმის საკითხი, აქ შემოდის ის სირთულე, რომელიც უკავშირდება დემოკრატიულ სეკულარულ გარემოში რელიგიური ორგანიზაციების არსებობისა და ოპერირების სირთულეს და აი ამგვარი ტრადიციისა და ხანგრძლივი გამოცდილების არქონას. ეს უკავშირდება სუსტ პოლიტიკურ ელიტას და მათი მხრიდან სუსტ ცდელობებს შექმნან ალტერნატიული პოლიტიკური გამაერთიანებელი იდეოლოგიები, რომელიც ჩაანაცვლებდა გაბატონებულ, ვთქვათ, რელიგიური კონოტაციის მქონე იდეოლოგიებს, იგივე ეთნორელიგიურ ნაციონალიზმს. Ეს არის სოციალური უსაფრთხოების საკითხი, აგრესიული მოდერნიზაცია და ნეოლიბერალიზაცია სოციალური და ეკონომიკური ცხოვრების, რომელიც აი უსაფრთხოების განცდას ამცირებს, რაც აისახება რელიგიურ ფაქტორზე და რა თქმა უნდა შიდა საეკლესიო ფაქტორებიც, რაც ვთქვათ რელიგიური განათლების დაბალ დონეს უკავშირდება, კულტურულ კავშირებს რუსულ ეკლესიასთან თუ მზარდ ინფრასტრუქტურას ეკლესიის ხელში, რომელიც მას მიკროდონეებზეც ჭარბი გავლენების შესაძლებლობას აძლევს. Ჩვენ მიჩვეულები ვიყავით 2012 წლის შემდეგ ეკლესიასა და სახელმწიფო შორის ურთიერთობა აგვეხსნა ჭარბი რეალობით, ჭარბი ლოიალობით ეკლესიის მიმართ, რაც მთავრობას გააჩნდა, თქვა იგივე ლოიალობა წინა წლებში ჩანდა. თუმცა 2016 წლის შემდეგ განვითარებულმა მოვლენებმა, ეს იქნება მამა გიორგი მამალაძის სისხლის სამართლის საქმე, ჭყონდიდის ეპარქიის კრიზისი, ნამახვანის მოძრაობა, 5-6 ივლისის მოვლენები და აქ საპატრიარქოს როლი, ეს არის მოსმენების სკანდალი თუ უკვე უკრაინის ომი, თუნდაც შეგვიძლია გავიხსენოთ ერეკლე მეორის თან დაკავშირებული სკანდალი და ვთქვათ ის პარაკლისები, ხო, რაც რიტუალურად საპატრიარქომ ამ საკითხს მიუძღვნა. Ჩვენ გვაჩვენებს ერთ გარემოებას, ეკლესია აი ამ მაკონსოლიდირებელი ზეპარტიული, ზეპოლიტიკური როლიდან ჭარბად დაუახლოვდა და ხელისუფლებას და მისი ინტერესების ღია და პირდაპირ გატარებას ცდილობს.
თუ რა არის აი ამ ძალაუფლებრივ კონფიგურაციაში აი ამ გადაადგილების მიზეზი, ცვლილების მიზეზი, რა თქმა უნდა, დამაფიქრებელია. ხო, იმიტომ რომ ჩვენ თუნდაც წინ წლებში ვლაპარაკობდით ლატენტურ დაძაბულობაზე პოლიტიკურ ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის, მაგრამ ახლა ეს რაღაცნაირად შეიცვალა და შემოbrunდა. ამის მაგალითია კიდევ ერთი აი ეს იორდანესში ქართული კულტურის სახლის გახსნა და ამასთან დაკავშირებული რელიგიური სენტიმენტები, რომელსაც აი ახლა კრიზისის ჟამს ხელისუფლება აქტიურად იყენებს. ჩვენ სწორედ ამ საკითხებზე გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ცოდნის მობილიზაცია მოხერხდა ამ დისკუსიის ფარგლებში. დღეს ჩვენთან მოხსენებებს წაიკითხავენ სოფო ზვიადაძე, რომელიც სოციოლოგი და რელიგიის მკვლევარია და სოფოს დამსახურება ვფიქრობ რელიგიის კვლევების სამაგისტრო პროგრამაც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელიც ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო აკადემიურ გამოცდილებას ქმნის. ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება ქეთი გურჩიანი, პროფესორი, ანთროპოლოგი, რომელსაც არაერთი კრიტიკული კვლევა და ტექსტი ეკუთვნის რელიგიის კვლევების მიმართულებით. დღეს ჩვენ ონლაინ ჩაგვერთობა შოთაკინ წურაშვილი, ვცდილობ იმის თანმიმდევრობით, სხვა რა თანმიმდევრობითაც მოხსენებები იქნება, რომელიც ეკლესიის ისტორიკოსია, თეოლოგი და ვფიქრობ მისი გამოხმაურებები განსაკუთრებულად საინტერესოა ბოლო პერიოდში, სწორედ საეკლესიო საკითხებთან, პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჩვენ შემდეგი სტუმარი არის თორნიკე მეტრეველი, რომელიც რელიგიის სოციოლოგია და ის ამ პერიოდში უკვე რამდენიმე წელია იკვლევს უკრაინის ეკლესიის საკითხებს და იმ გეოპოლიტიკურ წახნაგებს საეკლესიო პოლიტიკაში და მისი მოხსენებაც აი ამ პერსპექტივით იქნება და განსაკუთრებული პატივით მინდა წარვადგინო არქიმანდრიტი კირილე ჰოვორუნი, რომელიც ასევე თეოლოგია და მას ძალიან საინტერესო კვლევითი და აკადემიური სამუშაოები უკავშირდება მისი კრიტიკა თანამედროვე მართლმადიდებელი ეკლესიების კრიზისის შესახებ განსაკუთრებულად საინტერესო და ღირებულია ჩვენთვის. როგორც თამთა აღნიშნა, მე დღეს ვისაუბრებ მართლმადიდებელი ეკლესიის პოლიტიკურ და სოციალურ როლზე, რომელიც გამოჩნდება ეკლესიასა და სახელმწიფო შორის ურთიერთობის წრილში. ჩემი საუბარი იქნება რეტროსპექტიული, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ დღევანდელობა უფრო მკვეთრად გამოჩნდეს, დღევანდელი მდგომარეობა უფრო ნათელი იყოს. აი ამ ორ ძალაუფლებას შორის როგორი ურთიერთმიმართება. დასაწყისშივე ვიტყვი, რომ აი ამ ურთიერთობის ევოლუციას მე ვუწოდებ ამბივალენტური მართლმადიდებლობიდან პოპულისტურ მართლმადიდებლობამდე. და აი სანამ უშუალოდ აი ამ ჩვენს დამოუკიდებლობის შემდგომ შექმნილ აი ამ რეალობას ვისაუბრებ, ორი ოდე სიტყვით ვიტყვი რა გამოცდილებით შემოდის აი ამ ახალ რეალობაში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, ხო? რა თქმა უნდა, ყველანი თანხმდებით, რომ ეს არის საბჭოთა გამოცდილების ფონე ეკლესია, მაგრამ როგორი არის ის, ხო? და ეს არის საბჭოთა რეჟიმის ასე ვთქვათ რეჟიმის გამოცდილებით დაღდასმული ეკლესია, რომელსაც სადაც ჩვენ უკვე ხედავთ, რომ ეს თეოლოგიური ცოდნა არის გაღარიბებული, ინსტიტუციური მეხსიერებაც აღარ არსებობს, აქ გულისხმობ უკვე აი გასაბჭოებამდე მიმდინარე პროცესებს, როდესაც არსებობდა უფრო მეტი თეოლოგიური დისკუსია, აქ შეიძლება ავტოკეფალისტების მოძრაობაც გავიხსენოთ, როდესაც ეკლესია მართალია ცირე პერიოდია შეიძლება, მაგრამ ეკლესიის წარმომადგენლები ცდილობენ, რომ აი ამ თანამედროვე ძალიან ახალ რეალობაში, ახალ სახელმწიფოში განსაზღვრონ ეკლესიის როლი. ეს მეხსიერებაც აღარ არის, ძალიან დავიწყებულია და ჩვენ ფაქტობრივად იმ ეკლესიის და სახელმწიფო სიახლოვეს, რომელზეც ხშირად საუბრობთ ხოლმე, ვიღებთ და ვთქვათ ამ ტრადიციას ვიღებთ საბჭოთა პერიოდიდან განსაკუთრებით, ვთქვათ ეს
ალმის პერიოდი და როდესაც იწყება, მე მას უწოდებდი რელიგიების მოთვინიერება, ეს მხოლოდ ქრისტიანობას არ ეხება და როდესაც ეკლესია დგება რეჟიმის სისტემის მსახურებაში, რაც აისახება უკვე სხვადასხვა ქადაგებაში თუ ოფიციალურ პოზიციებში. ახლა შეგვიძლია გავახსენოთ, რომ 58 წელს საქართველოს პატრიარქი როგორი ქებადიდებით და მოწიწებით მიმართავს ბელადს, როგორც მსოფლიოს პირველ ლიდერს, რომელიც იმ დროის გამოძახილია და უკვე ჩანს, რომ ეკლესიაში აღარ უნდა ველოდოთ წინააღმდეგობას, იატაკვეში და მოძრაობას და ასე შემდეგ. კოლაბორაციონიზმი და არაკოლაბორაცია რაღაცნაირად ხდება ამ სტრუქტურის, ინსტიტუციის ნაწილი, რომელიც შემდეგ აფერხებს, რა თქმა უნდა, უკვე დამოუკიდებლობის შემდეგ ახალი ტიპის ეკლესიათ, ახალი ტიპის ინსტიტუციად ჩამოყალიბებას. რაც შეეხება უკვე 90-იან წლებს, ძალიან მოკლედ მიმოვიხილავ აი თითოეულ ამ პერიოდს. ამ შემთხვევაში ყურადღება უნდა გავამახვილოთ, რომ ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, ეს რელიგიურობის აღმავლობა, რომელიც სოციოლოგიურადაც რომ აღხსნა ძალიან გასაგებია ამ კრიზისის, გაუცხოების, ძალიან რადიკალური ტრანსფორმაციის დროს არის ძალიან დიდი სურვილი აი ამ კრიზისის გადალახვის და თვით კომპენსაციის, მაგრამ ეკლესია ჯერ არ აქვს ავტორიტეტი და ის მხოლოდ მოგვიანებით შემოდის პოლიტიკურ სცენაზე. ამის ერთ-ერთი მაგალითი შეიძლება იყოს, მაგალითად აი საშობაო ეპისტოლეში პატრიარქი აღნიშნავს, რომ 92 წელს, რომ რატომ არის საზოგადოება უკმაყოფილო, რატომ ითხოვენ ეკლესიისაგან, რომ სამოქალაქო ომში რომელიმე პოზიცია ჰქონდეს, ეკლესია არის პოლიტიკისგან გამიჯნული და ის ვერ მიიღებს ამაში მონაწილეობას. მე ამაში ვხედავ არა ეკლესიის ნეიტრალურობას, არამედ სწორედ იმ დროის გამოძახილს, რომ ეკლესია ჯერ ვერ ექნებოდა ავტორიტეტი და ამიტომ ეს ძალიან ტაქტიკური სვლა არის და ეს ბუნებრივად გამოიხატა იმაში, რომ ის არ ჩაერთო აი ამ თუნდაც ეს მე არ ყოფილა მედიატორი, ხო? რადგან ერთი წლის შემდეგ ის უკვე არის პოლიტიკური აი ამ სცენის ნაწილი, ხო? როდესაც აი ის ფორმა, რომელზეც ჩვენ ხშირად საუბრობთ, რომელსაც ხშირად კრიტიკულად არის შეფასებული, ეს არის, რა თქმა უნდა, შევარდნაძის პერიოდიდან, როდესაც როგორც ერთი ლიდერისთვის, ისე ვთქვათ, ეკლესიისთვის ეს იყო აი ამ ახალ რეალობაში, ვთქვათ, რეაბილიტაციის მცდელობა. მე ვიტყოდი, რომ უფრო ნაკლებად იმუშავა, ვთქვათ, შევარდნაძის ნაცლობამ მის სტატუსზე, მე მგონი, უფრო სხვა საქმიანობით უფრო შეძლო მან თავისი ავტორიტეტის ხელახლა შეძენა და უფრო მეტად ეკლესიისთვის იყო ეს სასარგებლო, როდესაც ის გახდა იმ ახალი დამოუკიდებელი საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში ერთ-ერთი ინსტიტუცია. იმიტომ რომ აი თუ გავახსენებთ 90-იანი წლების პრესას, ამ პერიოდში ძალიან ხშირად იბეჭდება კრიტიკული წერილები ეკლესიის პატრიარქის მიმართ და შემდეგ უკვე ძალიან მალე ხდება ეს თემა ტაბუდადებული. და უკვე ვიღებ იმ რეალობას, როდესაც რელიგიაც, ეკლესიაც, პატრიარქიც არის საკრალური. და სულ რაღაც ესეთ დიდი ცვლილება არის იმაში, რომ ეკლესია უკვე ხდება ესეთი ნეიტრალური აქტორი, რომელსაც მე ტაქტიკურ ნეიტრალურობას უწოდებ. და ამიტომ აი ესეთი 90-იანების, ან ხანგრძლივი 90-იანების აი ამ კრიზისულ პერიოდში ძალიან გასაგებიც არის, რომ სუსტი პოლიტიკური ინსტიტუციების, ასეთი უნდობლობის დროს მოსახლეობაში ასე ამოიზარდა ის ინსტიტუცია, რომელიც მას პოვა ნდობა. და მე მახსენდება ერთ-ერთი კვლევის დროს, მახსოვს, რესპონდენტები ამბობდნენ, რომ ჯერ კიდევ ეს არ იყო ფიგურის აი ამ პატრიარქის საკრალიზაცია, არამედ ისინი ამბობდნენ, რომ ჩემთვის მისაღებია პატრიარქი, იმიტომ რომ ის დაბალანსებულად საუბრობს და ის არის ნეიტრალური. ამიტომ ეს საპირწონე რაღაც პოლიტიკური ველის აი ამ პერიოდში ძალიან ერთი ჩამოყალიბდა ფორმა მიიღო. და ეს არის ის შემთხვევაც, რომ როდესაც აი ეს ორი ხელისუფლება თითქოს მიეჩვია საზოგადოება, რომ მნიშვნელოვან პოლიტიკურ მოვლენების დროს ჩვენ ხედავთ რელიგიურ ინსტიტუციასაც და პოლიტიკურ ძალაუფლებასაც. და ეს არის აგრეთვე ის მდგომარეობა, როდესაც ჩვენ გვაქვს სწორედ ეს ამბივალენტური მართლმადიდებლობა. ამას ხაზს იმიტომ უსამ, რომ დღევანდელობასთან უფრო კონტრასტი გამოჩნდეს, რომ გავიხსენოთ ამ პატრიარქი ესწრება ბაქო ჯეიჰანის მილსადენის გახსნა.
ხასნას შეგვიძლია ჩავთვალოთ ერთ-ერთ ასე პოლიტიკურ ჟესტად. იმავდროულად ეკლესია ეკლესიის წიაღში არის რელიგიური რადიკალიზმი, რელიგიური ფუნდამენტალიზმის არა ოფიციალურად მაინც მხარდაჭერა და მაინც ეს არის პოლიტიკა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ. ანუ საპატრიარქო ოფიციალურ პოზიციაში ემიჯნება ძალადობას, მაგრამ ვიცით რომ შეიძლება მეორე დღეს მან დააჯილდოვოს რომელიმე ისეთ სასულიერო პირი, რომელიც აი ამ რადიკალურ გამოვლინებაში მონაწილეობდა. და აი ეს ამბივალენტობა მაინც ასე ვთქვათ გრძელდება და ის ხდება უფრო გამოკვეთილი ვარდების რევოლუციის შემდეგ. თუმცა კი აი ამ ეტაპზე ჩვენ შევდოთ აბსოლუტურად განსხვავებულ ურთიერთობის მოდულში, როდესაც პოლიტიკური ელიტა უკვე ცდილობს, რომ ის პლურალიზმი, რომელსაც ისეთი მძაფრი რეაქცია აქვს ეკლესიას, რომელიც ძალიან ბუნებრივია აი ამ ტრანსფორმაციის დროსაც, ოფიციალური ტრიბუნიდან ისმის და მაინც მიუხედავად აი ამ ძალიან დიდი დისკურსული ცვლილებისა, ესახება როგორც რელიგიურ პლურალიზმს, ეთნიკურ მრავალფეროვნებასაც, ეს არის მაინც ესეთი არათანმიმდევრული სეკულარიზმიც და მაინც ესეთი ამ შემთხვევაშიც უფრო ესეთი ტაქტიკური სეკულარიზმი, იმიტომ რომ ინსტიტუცია ახალ პოლიტიკურ ელიტას მაინც აქვს შიში, განსაკუთრებით ესე პირველ წლებში მას აქვს ესეთი შიში, რომ ის ახალი იდეები ან თუნდაც ახალი ღირებულებები შეიძლება არ იყოს ესე წარმატებული და თქოს ცალი ხელით გადანახულია კავშირი ეკლესიასთან. ამიტომ მე არ ვიტყოდი, რომ რადიკალურად შეიცვალა ურთიერთობა ეკლესიას სახელმწიფო შორის, უბრალოდ მან მიიღო უფრო დაძაბული ფორმა, თუ კი შევარდნის პერიოდში ეს იყო ესეთი ორმხრივი უთქმელი გაგება ორ ხელისუფლებას შორის, უკვე ვარდების რევოლუციის შემდეგ ეს არის უფრო პოლიტიკური ვაჭრობა შეიძლება ასე ითქვას. და ხოლო 2007-2008 წლის შემდეგ ეს არის უკვე ძალაუფლებისთვის, საკუთარი ძალაუფლების გამყარებისთვის გამოყენებული ეკლესიის მხარდაჭერა და ის ფორმა, რომელიც არის ყველასთვის ცნობილი, ეს ფინანსური მხარდაჭერაც აი ამ პერიოდში შეიძლება თქვა ხდება ტრადიცია, არა მხოლოდ ესე ვთქვათ ცერემონიული წარმოდგენა ეკლესიის საჯარო სივრცეში, არამედ აი ესეთი ესეთი ფეოდალური კულტურა შემოდის აი ამ ფინანსური გაძლიერების. და მიუხედავად აი ამ ისევ და ისევ აი ამ ეკლესიის ამბივალენტური პოზიციებისა მთელ რიგ საკითხებზე არის ერთი თავისებურება აი ამ პერიოდის, რომ ეკლესია მაინც ფლობს ახალ დროებას დაემორჩილოს. მაგალითად, უკვე 90-იან წლებში ჩვენ ოფიციალურ პოზიციებში და ქადაგებებშიც გვესმის, რომ დასავლეთის დემონიზაცია, დასავლეთიდან დაფინანსებული სექტები, ამერიკის განსაკუთრებით ამერიკის დემონიზაცია და ეს შიში უცხოეთის ვარდების რევოლუციის შემდეგ ეს ხდება უფრო ნეიტრალური ფორმა. ჩვენ რა თქმა უნდა ვერ ვიტყვით რომ ეს რაღაც რადიკალური ცვლილება, მაგრამ თითქოსა ჩანს, რომ იმ თამაშის წესებს ან ასე ვთქვათ ახალ დისკურს ეკლესიას ცდილობს მოერგოს. ეს ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კიდევ და ესა დღევანდელი განსხვავებული მდგომარეობა რო დავინახოთ. და ასე ეს არის პერიოდი, როდესაც იწყება ის ალბათ არა მხოლოდ საქართველოსთვის დამახასიათებელი, ესაც დღეს არის ესეთი თავარი ფორმა პოლიტიკის, ეს არის ღირებულებათა ომი, რომელშიც ჩვენ ვხედავთ, რომ ეკლესიის, აი 90-იანი წლებიდან განსაკუთრებით ეკლესიის მიერ ძლიერად მხარდაჭერილი და წარმოებული ეთნორელიგიური ნაციონალიზმი სულ უფრო მეტად იძენს აი ამ პოპულისტურ შინარს. და აი ამ ღირებულებათა ომში ჩვენ ხვდებით, რომ ეკლესიას პირველად აქვს განსაკუთრებული განცდა, ის კარგავს მონოპოლიას როგორც ნაციონალურ დისკურსზე, აგრევე მორალურ საკითხებზე. და ამის ესეთ მაგალითია 2011 წლის ეს ცვლილება კანონში რელიგიურ ორგანიზაციების საჯარო სამართლის იურიდიულ პირად დარეგისტრების შესახებ და შემდეგ ეგრეთ წოდებული 2013 წელს ანტიდისკრიმინაციული კანონი. ამ შემთხვევაში საინტერესო არის თუ როგორ გამოეხმაურა ეკლესია ამას. ეს იყო არა რაციონალური არგუმენტი, არამედ ორივე შემთხვევაში ეს იყო როგორც საფრთხე ქართველი ხალხისათვის. ამიტომ ის რაცაც დღეს ჩვენ გვესმის ეკლესიის ან თუნდაც პოლიტიკური ელიტის მხრიდან ძალიან გავს აი ეს აი ამ პერიოდიდან თითქოს უფრო მწიფდება ქართველობის საფრთხე, რომელიც შეიძლება იყოს
დანახული გამოჩდეს ყველაფერში. ეს აღარ არის უკვე მხოლოდ წმინდა სახით ნაციონალური, ყველაფერი შეიძლება გადაითარგმნოს ნაციონალურისა და აი ამ ქართველობის დაკარგვაში. Да, ახლა რაც შეეხება დღევანდელობას, რომელიც არის ალბათ ყველაზე რთული და კომპლექსური ველი, როდესაც ეთნორელიგიური ნაციონალიზმიდან და амбивалентური მართმადიდებლობიდან ჩვენ დღეს ვაკვირდებით, რომ ეკლესიის მთავარი დისკურსი არის პოპულისტური მართმადიდებლობა. Ну, ეს სამუშაო სათაურად სახელად შეიძლება ესე უწოდოთ, რადგანაც ეს აღარ არის მხოლოდ კონკრეტულ საკითხზე გამოხმაურება, არამედ ეს არის წერეთ ის პოპულისტური დიხოტომია ჩვენ და სხვები, როდესაც მთავარი არის რომ საფრთხე არის მწრის ხატი არის მტრის ხატი აწარმოო, ესეთი წარმოსახვითი საფრთხე არსებობდეს, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ განსაზღვროს შენი ლეგიტიმაცია. Და ამიტომ თუ დავაკვირდებით ბოლო წლებში ყველაზე დომინანტური სათქმელი ეკლესიის არის აი ამ ბრძოლა სხვებთან. ეს შეიძლება იყოს დაწყებული 90-იანი წლებიდან, ვინც მტრის ხატად მოიაზრა, რა ვიცი, რელიგიური უმცირესობები, დამთავრებული მედია, არასამთავრობო ორგანიზაციები. აქ მთავარი არის არა ისე ვთქვათ კლასიკური პოლიტიკური მტრისა და ისე ვთქვათ მეგობრის ეს დიხოტომია, არამედ ეს არის რადიკალური დიხოტომია, როდესაც მთავარი მოდისი არის რეაქცია მტერზე და საფრთხეზე. Да, მე ვფიქრობ, რომ აი ეს არის, როდესაც ეს პოლიტიკური პოპულიზმიც რელიგიური პოპულიზმი ძალიან დაუახლოვდა ერთმანეთს. ამიტომ აი, როდესაც თამთამ ახსენა ერეკლე მეორეც, არამედ შეგვიძლია გავხსენოთ სხვა ნებისმიერი თემა, რომელიც ძალიან ადვილად ხდება მისი გადათარგმნა და ამუშავება, რომ რაღაც ძალიან დიდი საფრთხე ემუქრება ქართველობას. ანუ ეს ვირუსი, ეს პოპულისტური ვირუსი მუშაობს და ძალიან ადვილად შეიძლება მასში იყოს, თქვა, ჩავსვათ ნებისმიერი განსხვავებული და რაც არის როგორც პოლიტიკისთვის დამახასიათებელი პოპულისტური ნემარჯვენე რადიკალური პოპულიზმისთვის დამახასიათებელი, რომ იდეოლოგიებს, ეს არის იდეოლოგიისგან დაცლილი პოლიტიკა, შინაარსგან დაცლილი ცნებები, იგივე შეიძლება ვთქვათ რელიგიაზე. ეს არის, ვთქვათ, არა თეოლოგიაზე, თუნდაც ყველაზე კონსერვატულ თეოლოგიურ შეხედულებაზე დაფუძნებული რიტორიკა, არამედ ეს არის თლიანად ასეთი პოპულისტურ რიტორიკაზე დაფუძნებული ხადაგებას და პოზიციას. და ბოლოსკენ, ასე ვთქვათ, უფრო ნათელი რომ გახდეს და უფრო ასე ვთქვათ ამაჯერებელიც, რატომ ვუწოდე პოპულისტური მართმადიდებლობა, ეს ბოლოდროინდელი რიტორიკა მთლიანად იმეორებს აი ამ კლასიკურ განსაზღვრებას პოპულიზმისას, როდესაც იყენებს უმაღლესი მღვდელმთავრები ვულგარულ ენას, ან ეს არის რაღაც ისეთი სკანდალური ენა, შეგვიძლია ტრამპიც გავხსენოთ, ხო, რომ დაახლოებით მსგავსი რიტორიკა უკვე ჩვენ გვესმის სამღვდელოების მხრიდან, ხო, როდესაც მთავარი სათქმელი არის ტერზე და საფრთხეზე აპელირება. Да, როდესაც ხდება მაგალითად ისტორიის რევიზიაც, აი რომ გავიხსენოთ ერთ-ერთმა მღვდელმთავარმა თქვა, რომ საქართველოს ეკლესიას არავითარი, ესე ვთქვათ, ეს არ მიუღია შევიწროება რუსეთისაგან, ხო? ასე იგი მთლიანად იყო მთელი ესე უფრო თითქოსა ნათელი ფაქტები ერთი ხელის მოსმით, ვთქვათ, მოხდა მისი უგულებელყოფა, ხო? ამიტომ აი ამ რიტორიკას, რომელიც არის პოლიტიკისთვის დამახასიათებელი, ჩვენ ხედავთ ეკლესიაში. ყველაფერი დასაშვებია, ყველაფერი შეგიძლია თქვა და თქვა ისეთი ერით, რომელიც არც ვთქვათ, ესე ვთქვათ, ამბიონი ამისათვის შემზღუდველი და არც რაღაც საზოგადოებრივი გარკვეული ნორმა. და აი ალბათ სასულიერო პირი რომ ვიყო, ალბათ ჩვენც ვიქნებოდა ეს ძალიან ავის მომასწავებელი, თუ როგორ გამოცვლილია თავის შინაარს და თეოლოგიასაც და სახარებასაც აი ასეთი ტიპის იდეოლოგიის ხადაგება. Да, сол полоскен ვიტყოდი, რომ ესე ცოტათი პესიმისტური არის და სამწუხარო, რომ როგორ ერთგვაროვანი გახდა, როგორც პოლიტიკური, ისე ეკლესიის და ისე საზოგადოებრივი არსებული აი ეს ультрамემარჯვენე ჯგუფების ენა და მათი სათქმელი.
Да, ეს არის ის რაღაც დილემა თუ ჩიხი, რომელშიც თავი მოიყარა ახლა, აი ამ სამმა ვექტორმა და რომელიცაც მეკლობ ეს არის დიაგნოზი დღევანდელი ჩვენი საზოგადოების და ეკლესიის. Შემდეგ მომწამებელი ქეთი გურჩიანია და ქეთი საჯარო სივრცეში ამ რელიგიურ გავლენებს და რელიგიის შემოჭრას თუ შემოსვლაზე ისაუბრებს. პრინციპში დასაწყისში თქვით აი ეს სიმბოლური დომინაცია, ხო, რომელიც არ არის ამაზე ჩანს და რა მნიშვნელობები აქვს აი ამ ამ შემოჭრას და რელიგიურ სიმბოლოებს, ხოდა სწორედ ამის ახსნას შეეცდება ქეთი და ფიქრობს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, როცა სახელმწიფოსა და რელიგიის თუ პოლიტიკის და რელიგიის საკითხებზე საუბრობთ. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმედი ისმის, ხო ჩემ? მე შევეცდები რომ ვილაპარაკო ჩემ კლევებზე დაყრდნობით. ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო მინახა, რომ რაოდენობრივი მონაცემების მიხედვით საქართველოში, ეკლესიაში პროცენტულად იმდენად ბევრი ხალხი არ გადის, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ მათთვის რელიგიას ყოველდღიურობაში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. განსხვავება ამ პროცენტებს შორის იყო აი დაახლოებით 58% ყველა ზოგადი შემთხვევაში რაღაც საზოგადოების ჯგუფებში დადის გარკვეული სიხშირით ეკლესიაში, მაგრამ 91% თვლის, რომ რელიგიურობა ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის ყოველდღიურ ცხოვრებაში. ან მნიშვნელოვანია. ეს იმდენად მაღალი პროცენტია, რომ ძალიან საინტერესო იყო მინახა, რას აკეთებენ ისინი, დაზეძახიან რელიგიურობას, რა არის დიდი მნიშვნელობა, რასაც ისინი ანიჭებენ. ამ კვლევისას, რაც მე ნახე, ძალიან საინტერესო ჩვენთვის ის იყო, რომ მაკროდონეზე დიდი ნომინაციის მიუხედავად, მიკროდონეზე იყო ძალიან ბევრი მოლაპარაკება, რომელიც გამსჭვალული იყო ყოველდღიურობა. და ეს მოლაპარაკება, ჩემთვის თეორიული კითხვა იყო, მოლაპარაკებები რას უშვება დომინაციას, ძალაუფლებას, აძლიერებს თუ ასუსტებს? პირველი, რაც მნიშვნელოვანი იყო და მკვეთრად გამოიჩნდა, იყო ის, რომ ამგვარი მოლაპარაკებისას ადამიანებისთვის უფრო ასატანი ხდებოდა ის რეგულაციები, რომლებიც მათთვის ხშირად თასმახველი იყო, მაგრამ ამავდროულად ეს აძლიერებდა იმ ავტორიტეტების მთელ ჯაჭვს, რომლებიც რაღაცეებზე აძლევდნენ უფლებას. და თანდათან უფრო და უფრო ფართოვდებოდა იმ სფეროების არეალი, რისთვისაც ადამიანები ითხოვდნენ უფლებას და სასულიერო პირები ანიჭებდნენ მათ ამ უფლებას. და ამ მინიჭებულ უფლებებს ჰქონდა სხვადასხვა გენდერული ხასიათი, ანუ ვიღაცას უფრო მიანიჭებდნენ, ვიღაცას ნაკლებად. ეხლა მე როცა ამას ვამბობ, მინდა აღვნიშნო, რომ დიდი პატივისცემით ვარ გამსჭვალული ყველა ადამიანის მიმართ, რომელსაც სჯერა, სწამს და ასე შემდეგ. ეს არა ჩემგან არ უნდა იქნეს აღქმული, როგორც ირონიან, რომ სინამდვილეში მათ მართლა არ წამთ, ან ასე შემდეგ. ჩემთვის საინტერესო იყო თვითონ მექანიზმი, ეს როგორ მოქმედებს, როგორ ძლიერდებიან ლოკალურად ავტორიტეტები, რომლებიც მერე ხშირად მოგობენ ხოლმე, რომ რა არის ხა ამაში ქრისტიანული. და ხშირად ადამიანებმა აღარც კითხიან, ან საერთოდ ეს რატო კითხეს, რა იყო ამაში ზუსტად ქრისტიანული, ასე შემდეგ. ერთ-ერთი სახასიათო, რაც მე კვლევისას სულ ხდებოდა, იყო, რომ არც კი ფიქრობდნენ, რომ მოყოლად არც კი ღირს რაღაც მოლაპარაკებები, იმიტომ რომ შეხო ყველა ასე ვიქცევით. აი, იტყოდნენ ხოლმე, რომ ხო იცი, ახლა მაგას არაუშავს, მაგალითად თუ თან ეზიარება და თუ ცოლს მუდმივად ხალატობს, ან თუ მაგალითად მძიმე მარხვა და ეს ჭამს ხორცს, ან რაღაცას. და მე ამ გველთან ჩემი ბლატები მაქვს, ესე ამბობდა ერთ-ერთი. და ამისი არ მოყოლა, ნახევრად მოყოლა, იყო ძალიან სახასიათო, იმით რომ რაღაცას როცა არ ყვები, ნახევრად ყვები, ვარაუდობ, რომ ეს მოსაყოლიც კი არ არის, იმით რომ ჩვენ ყოლა ვიქცევით ასე. ანუ ვარაუდი არის, რომ ეს არის იმდენად გამჯდარი ჰაბიტუსი, ჩვენი ნაწილია თითქოს, რომ ამაზე საერთოდ ლაპარაკიც კი არ გერს. ამაში, რასაც მე ვაკვირდებოდი, მოქმედებდა ძალიან დიდად ეს ნაცნობობა და მეგობრობა მშვილებთან, და იყო ჩემი აზრით საბჭოთა ეთოსის გაგრძელება, როცა მუდმივად რაღაცა უნდა ჩააწყო, და მეორე, როცა რაღაცეების უფლებას ითხო,
რომ რაღაც არ შეასრულოთ წესები, ისე როგორც ეს დადგენილია. ეხა ეს წესები როგორ ხდება, რომ ამდენ რაღაცაზე ითხოვენ ადამიანები უფლებას? მაგალითად, ითხოვენ, შეიძლება თუ არა ხატების კუთხის გვერდით დავდგა ტელეფონი, ან შეიძლება თუ არა ქალები მიდიან, შეიძლება თუ არა შევიჭრა თმა და ასე შემდეგ. ხო, უამრავი სხეულებრივ პრაქტიკებს, ან შეიძლება ეს ჩავის არ შეიძლება ჭამო, არ ჭამო და ასე შემდეგ. ხო, ერთი რაც იყო, როგორც ჩანს და ამაზე თეოლოგები კითხვიან, ეს არის ეკონომიის პრინციპის ძალიან ფართო გამოყენება, როდესაც ბრძოლებს აქვს უფლება, რომ მიანიჭონ თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში გარკვეული უფლებები, მიანიჭონ, როდესაც სულის ხსნას ეხება საკითხი, მაგალითად შეეძლოთ ხოლმე, რომ თუ არ იყო ადამიანი მონათული, მისთვის მაინც ჩაეტარებინათ, მიეცათ მათ გარკვეული უფლებები, ან ჩაეტარებინათ გარკვეული რიტუალები, თუ ეს მისი სულის ხსნისთვის მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ამ ეკონომიის ძალიან თავისუფალი გამოყენება მათ ხდის ადამიანებად, ავტორიტეტებად ლოკალურ დონეზე, რომლებთანაც ყოველწუთა შეგიძლია მიირბინო, ის რაღაცა უფლებას მოგცემს, მაგრამ ეს მას მუდმივად აძლიერებს, იმიტომ რომ ეს სფერო, რაზეც ეკითხები, მუდმივად იზრდება და იზრდება, ხო? რაც ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. მეორე, და ამას აქვს გენდერული კომპონენტი, მაგალითად ქალებზე, ქალებს გაცრებით მეტი შეზღუდვა აქვთ ბრძოლების მიერ დაწესებული, ვიდრე აქვთ მამაკაცებს, რომელთაც ძმაკაცობენ ხოლმე. ჩემი კვლევების დიდი ნაწილი ჩატარდა სოფლებში, იყო მაგალითები, როდესაც ამ მოლაპარაკებისას მრევლი ან ხალხი იმარჯვებდა, მაგალითად ერთ ძალიან საინტერესო პრაქტიკას დავაკვირდი და სულ არ მინდა ხოლმე რომ დავასახელო სოფლები, სადაც ეს ხდება, სადაც ქრისტიანებს მუსლიმები მიყავთ ნათლიებად და მთელი ეს მოლაპარაკებები დაფუძნებულია თვალისახოჭოაზე, მღვდელმა უნდა ითანამშრომლოს, იმიტომ რომ ეს მუსლიმი არ ხდება ქრისტიანი, მაგრამ ამავდროულად ის არის რჩეული ქრისტიანი, რომლისგანაც ეს მადლი გადაეცემა ბავშვს, რომელსაც ნათლას. მაგრამ ეს პრაქტიკა იმდენად მნიშვნელოვანია ხალხისთვის, რომ მღვდელმა თუ არ ითანამშრომლა და თვალი თუ არ დახუჭა და მართლა თუ არ გაიგო სოფლის დინამიკა, ეს პრაქტიკა მოიშლება და ამ დროს ამ სოფლში მშვიდობის დამყარების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრაქტიკა ეს არის, რომ აძლევენ უფლებას მონათლონ. ამაზე, ამ თემაზე ძალიან ბევრი მინდა ვილაპარაკო, მაგრამ საჯაროდ სივრცეებზეც რომ გადავიდე, რატომ ხდება, ან საერთოდ რატო არის ასეთი მნიშვნელოვანი, რომ შეუთანხმდნენ? თქვა რომ არ უნდა ადამიანს მართვა და ნუიმართულებს, მაგრამ ესე მარტივად არ არის, იმიტომ რომ აი ჩვენთან ახლა ქრისტიანობა გახდა სცენის ელემენტი, ადამიანი უნდა პოზიციონირდეს ქრისტიანად, რომ იყოს კარგი ქართველი, ხო? ამას გავრცელებული მოსაზრებით ეს ასეა, ანუ ადამიანები თვლიან, რომ სცენის მოწყობისა, თვით პრეზენტაციისა, სცენას როცა აწყობ, ამ სცენაში ქრისტიანობა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტია. ამიტომაც არის, რომ მარშრუტებში იწერენ პირჯვარს, ამიტომაც არის, რომ თავისის ჩუმად კი არ ლოცულობს, რაღაცის გამოფენილი ამბავია, ხო? უკვე ერთ-ერთი მთავარი ელემენტია. აი საჯარო სივრცეებშიც, მაგალითად სოფლებში ძალიან უჭირდა და გამოყოფდა მუნიციპალიტეტი ფულს, რაღაც უნდა გააკეთონ, რა გააკეთოთ, პირველ რიგში დადგამენ ჯვარს, რომ ეს განათებულია. და თან განათებულია ცოტას ანათებს იქაურებას, მაგრამ რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ისინი პოზიციონირდნენ ამითი, როგორც ქრისტიანები. ეხა საჯარო სივრცეებში ამას, ამ სიმბოლურ კაპიტალს მიტმასნებას აქვს თავისი მხარე, იმიტომ რომ ის ძალაუფლების მქონე თანდათან იწყებს უფრო გაძლიერებას და საჯარო სივრცისაც უფრო მითვისებას. ამას თქვენ შეიძლება კარგად დააკვირდეთ თბილისში, მაგალითად 2000-იან წლებში, როდესაც დაიწყო პრივატიზაცია სხვადასხვა სივრცეების, ბევრმა უმარმა მიმართა ამ პრაქტიკას, რომ პატარა მწვანე სივრცე თუ ჰქონდათ სადმე, ან ბაღის, საბავშვო ბაღის ტერიტორია, იქვე ჩაარჯობდნენ ამ ჯვარს, ან აკურთხებდნენ. აი ხო, მაგალითად ამ წესასაც გრძელდება ეს დიღომში, როცა უნდათ რომ რაღაც სივრცე შეინარჩუნონ. ორი ტაქტიკაა, რომელიც მოქმედებს. ერთი არის, რომ ხეებს რგავენ, რაც შეიძლება მნიშვნელოვანი ხეებს დარგავენ, რომ ესე არავინ არ მოიჭრას, წითელწიგში შესული ხეებია ძირითადად. მეზობლების ნაწილი ამას მოდი დავდგათ აქ ჩვენ ჯვარი, ვაკურთხებინათ ეს ჯვარი ძელს და ამ სივრცეს ვერავინ აღარ შეეხება. ჩვენ ჩავატარეთ თბილისის პროექტის ფარგლებში კვლევა, სადაც ნახეთ ტერიტორიები, რომელიც ამ პატარა ჯვრით დაიწყო, მაგალითად არის
ტრიაზე არის ესეთი სივრცე, რომელიც თანდათან აიღო საბავშვო ბაღის ტერიტორია. ამ საბავშვო ბაღის ტერიტორია სულ მცირეა დარჩა საბავშვო ბაღის. ახლა უკვე შვიდი სხვადასხვა ნაგებობაა. Да, сердце, тан-тан, гамодис тротуаре, то есть тротуаре, за которым павливе видарка, если мы типа, а сам муниш, на рекорд христианул территория. А мы с тобой сию, а обкин паре, а пред тан-тан, тафи си сомелит, арари христиани, э сердце сердце, и сед сердце сердце агарари, то мы си сердце, э сагарари, то и сипил, то ли бы Мы уходим из этого, мы арама, кому котили, пасухи, скасим, мы лапаракетеби, адзиреб, снимать вид сустия, фазиреб, снимать вид салопреба, там сустебиствис, эсер, чеба, сустебис, яраби, ромелиц, будимиват, мы ам салопреба, сасатан, сустиста, будимиват, упредок, адзиреб, арвици, агравимаски, нацлот, хейдавр, саджар, сирцебис, митацеба, Далее мы фактурат к целудеба. Там же это помощь, мы говорим, что любим масахлева адрес. Сой сминта да метка. Сейчас мне интересно, что это микродонезе, ам зала уклебе бистарец, мы лапарекебе бисаки тхис, да нахуа. Да, мы сейчас занхире были шаманет, они ойс масадребе би, травандел дискуссияши. Что они шамдаки, мам, ксане бели, бори китва агуатра, албат, марам, чем не хат китвави. Болоск, эн, шамдаки, что они мам, ксане бели, к нам вошла так инцурашвили, мэк тхаут ра масадап инот. Моги саме битвалас. Иди мадрово, мы тоже все твисты, ален саинтересовый, попивали ори мопсене, базогадатта. Канса кутрепте, сотус мопсене бис трост мирац, миси тези себе, да шепа себе, да уйти, да кедан шевец тебе, гаушало, канса кутрепте, клеси социалу пасухи сугеблоба, зен. Сопо махсенеру, мартлац реалурат, шира цасули опире бисган, ари саубари, ара пэла прежде саубробен. Амбионе бидан, да арсобреви проблеме, рац реалурат арсебос, рац реалурат, рац ухилевич арсебос. Картон საზოგადოებაში да ушел, а потом сатста, сасули пирепсат, акт, имазе наклеби, апсеклесиас, ранца рефлексия, да, тауси позиция. А модрула, что по максимуму, зогадат теологию, рад гагарит, да, картули эклесия, да, дрес, зиме шефа себя сасуит по диро, эртадерти религию организация тушчебит, эртадерти автокефалу эклесия тушчебит, садат шеизлеба, теологию, формалу теологию, ганаслевис гарешецки, Гахте сасулер пири да матчорис буден тавари. Эс арис эртети фундаментури проблема, ак агар саугроб, чуен сва сайросам мецниереве да сва зогаде цоднаде, хом? Да беври рагаци сахсна акедана шеизлеба. Ушуалот шевехеби им сакитс да шевецтеби ахсна, ту ратом арис сакатолес мартмедебели эклесия дзиритада цармудгенили ритуалу литургикул нацилши да ра формит чемодис, мсахуребис ра формит чемодис, Ушел от чего-то созагадовую эльзеда, а там я там имел тебя, что рядом арабс рефлексии, если ничего не нужно сказать, хотя рогори царис магали, это социальную группу, она сторога экологию проблемы, заладовис проблема у джехевши, да, сешендрик. Ан раб ту акс рапорми, так что ушел от христиану эклесии, степени цилева, что мы увахтен, христиану теология, что сам суетат и шлева, это безнули терминеби, литургия, мартирия, койнони, это диакония. Коинуния да диакония. Ерти моцемулобит шейлеба агуфат, да давинахот, литургия эс арис тавистават сазогадо да пиради лоцва, хтисахуреба, мартирия эс арис хтиситуис да моцмеба, кадагеба, дирицадат пасторалурим мокмедеба мгансахурис, да диакония эс арис организирებული, ან араорганизирებული социалурим сахуреба, да амис фундаменти арис тавистават цминацერილი ძველახმოში, ჩვენ ხედავთ Социальную вальдевулеву с ромелиц израильяне птан мимартебаши ушуалот гмертискан миецат эбраэлепс, да шемдгомши угат миндат ахалахтмаши эс упро парто контекстит ушуалот мацховари скзавнили парто деба да магалитат ай мокласис термини роди гипалис мокласис шени ушуалот мокласис термис ту гавшлит, ძველახმაში მისი გაგება იყო, ეს ვიწრო,
წარმოდგენილი, ხოლო ახალ აღთქმაში მე საზღვრები არ აქვს და ყოველ ადამიანს, ყოველ უცირეს თმათაგანს, როგორც მათ სახარებაში არის წარმოდგენილი, ყველა იდენტიფიცირდება მოყვასთან და ყველა სადმი უნდა იყოს ეკლესიამ სახური. ეკლესია არის ქრისტიანი ზოგადად, ეკლესია ქრისტიანთა საზოგადოება არის. საინტერესო არის, მე უშუალოდ კვლევები ჩავატარე ჩემი სადოქტორო დისერტაციის ფარგლებში, თუ რა ფორმით არის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიაში სოციალური მსახურება. და საინტერესო შედეგები მივიღე, ეს იყო ძირითადად არაორგანიზირებული მსახურება და ეხლა იწყებენ, რომ რაღაც ფორმით მისცენ ორგანიზება და არაორგანიზირებულში გულისხმობ, ვინაიდან ეკლესიას უკვე მეოთხე საუკუნეა გააჩნია სისტემატიზირებული ცოდნა დიაკონიასთან მიმართებაში და ეს იყო როგორც სამრევლო დონეზე, ასევე იყო ეპარქიულ დონეზე, მაგალითად უკვე მე-8-მე-8 საუკუნეში ეპისკოპოს სევალებოდა სოციალურ მსახურებაში და ესეთ ფართო ვალდებულებები აიღო. ჯერ კიდევ საქმე მოციქულთაში ჩვენ ხვდებით დიაკვნების გამორჩევას, რომელთაც ზუსტად ეს მნიშვნელობა ჰქონდა და არა ლიტურგიული, რაც დღეს არის, ანუ სოციალური მნიშვნელობა და სოციალური მსახურების მნიშვნელობა. რაც შეეხება ჩვენს ეკლესიაში, მე როდესაც შევეცადე პასუხი გამეცა თუ რატომ ხდება ისე, რომ გაურბის ეკლესია ესეთ ფუნდამენტურ საკითხებს და ესეთ მწვავე შეკითხებს გასცეს, ან თეოლოგიური შეფასება მისცეს, ან სახარების შუქზე რაღაც მოწოდებები გააკეთოს, ან დადგეს მათ შორის ესეთ ჯგუფებთან, რომლებიც დახმარებას და შველას ითხოვენ, და ის გზავნილი გააკეთოს მაგალითად დემთავარმა, ან საპატრიარქომ, მე არ ვსაუბრობ სარკეულ დემსახურებზე და ეს პირად ურთიერთობებზე. ერთ-ერთი არის ტრადიციის დაკარგვა. ტრადიცია, დიაკონისეული ტრადიცია გარკვეულწილად დაიკარგა განსაკუთრებით საბჭოთა ეპოქის პერიოდში. ჯერ კიდევ რუსეთის იმპერიის ნაწილი, როდესაც იყო საქართველოს ეკლესიამაც დაკარგა ავტოკეფალია, არსებობდა ასე თუ ისე სხვადასხვა ფორმით, მათ შორის საგანმანათლებლო სისტემა, ეს იყო წინათქოს რუსული ფორმატი, თუმცა არსებობდა შემდგომში უკვე გასაბჭოების პერიოდში. ფაქტიურად ეკლესიას დარჩა ერთადერთი მსახურების ველი, ეს იყო ლიტურგიული ველი, ხო, და თანამშრომლობის მოდელი, და ეგ ძალიან იშვიათად თუ ხედავთ რაღაცა სოციალური მსახურების ფორმებს საბჭოთა ეპოქაში. თუმცა საბჭოთა ეპოქა გამოიერთა 3-10 წელიწადია, ჩვენ არის კრიტიკა, სამართლიანი კრიტიკა, თუ ეს დაფინანსება, ეს სად მიდის და ეკლესია ძირითადად საუბრობს საპატრიარქოსთან, ძირითადად პასუხი არის რომ განათლებაში, თუმცა რაღაც შედეგი ჯერჯერობით სამწუხაროდ არ ჩანს. უშუალოდ ჩემი კვლევის პროცესში მე ვეწვიე მართლმადიდებლურ სამრევლოებს და მაინტერესებდა ვინ იყო ორგანიზატორი და საიდან გაჩნდა იდეა. ეს იყო ეს თეოლოგიური ცოდნა, რომ ეკლესიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია არის ასევე სოციალური მსახურება, თუ ეს რაღაცა პირადი ინდივიდუალური, ეს იყო რა ქვია, გზავნილი და სურვილი ადამიანს. ძირითადად თუ აი საპატრიარქოს ვალდებულ, საპატრიარქომ დაავალდებულ, ან რომელიმე ეპისკოპოსმა დაავალდებულ, რომ ამ მიმართულებითაც ვიმუშაოთ იმასთან ერთად, რომ ჩვენ ღვთის სახურება და სახარების ქადაგებას უნდა მივეცეთ, ძირითადი ნაწილი, მე ვისაც ვეწვიე და ვისთანაც ვიყავი და მქონდა ურთიერთობა, ეს იყო ინდივიდუალურ დონეზე და ან რაღაცა პირადი სურვილი, მათ შორის ერთ-ერთი ეპისკოპოსის, რომ გაიხსნა მაგალითად ბავშვთა სახლი ან სხვა ფორმით შემოსულიყო სოციალური მსახურების ველზე. თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ საინტერესო არის ის, რომ არსებობს გარდა ეს ნაკლოვანებისა, რომ არ არსებობს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიაში ესეთი ძლიერი, მზარდი სოციალური პარიტატიული მიმართულება მსახურების და გამოცდილებას, მათ შორის ამას შეიძლება გამოცდილება დასავლეთში და მათ შორის სხვა ავტოკეფალურ ეკლესიებში, არის მთელი თეოლოგიური დისციპლინები ამაზე მიძღვნილი და შესწავლის საგანი არის პრაქტიკული მსახურების ნაწილიც კი. საქართველოს შემთხვევაში ეს არის ძირითადად ინდივიდუალური და მე ასე ვუწოდე მას, რომ ეს არის უხილავი სოლიდარობისა და მსახურების ფორმები, რომლებიც სამრევლო დონეზე არის, რომელიც არ ჩანს. ეს არის ხშირად ორგანიზირდება ხოლმე თვითონ ცალკეული ინდივიდების მხრიდან, მათ შორის სასულიერო ან საერო პირების მხრიდან და ხშირად ჩვენ მე პირადად ვინახია, როდესაც სამრევლოებში სასულიერო პირები ან
пирикит мревли, ехмареба сасулеобисан, конкретно с материалом чечилебул адамьяс, ехмаребиан, христианули ертоба, ну амас, эс традиция арсебода, марсас, пиро христианул темште поинумия сезахтнен, но и тумца эрджеради формисарис, титон диаконис моцемулоба, мехависа упрером арсебос, рагас формита аршезлего виса упрером сайтов сакатолос эклесия амкутхи тарапесара кетезан христианеби. Арсмандевель христианеви. Тунца саинтересо арис эртирану диаконияс опен макро да микро диаконис мимартулевит. Макро диакония, эсэс перзен теологи Пападероси, Александрис Пападероси, шоц кретис мартмандевлуби академис дампуцнепели, да фактурет практицирет да социалум сахуребас кретис кунтулзе далян партот. Да, Чуенган асфальт берзнепс ардаукаркетис традиция. Пападерос саубропстром гамохопс диаконис орфомас, макро да микро диаконис. Макро диакония эс арис ушуалт эрджеради активобеби, магалитат дапуреба, снеулис монахулеба да асе шендег. Одесац, асеном вткват, шиер адамьяс миятутей даапуреб пулсмис центрум ца. Макродиакония, это диакония с меоре форма, ромелиц так аргулиали ареста, фактурат стилопс эклесия, да христианта эртоба, амас твали аридос. Эс арист форма, родесац, чен арам холод курсат, мшием цкубас, арам ткит холод ту, ратом арис эс адамьяни ушуалот гариби да гачирове буби. Амшет феоши эклесиас, эклесия убрундеба, цминас арметвелу традициас. Чем снобилиаро, теологию рейна арис эклесиистуис, сасаубро рейна, ромель сасаве гани хопеба, ор кве пунктат, эс арис контемплативу рейна, родесац стильтадат лоцвити, пиради саджаро лоцо, чоретити, аскетури активовеби, цалгеули адамьянис, цалгеули христианис, ан христианта джгупис самреулос ту епархиалу донезе, тунца асеве арис профетули цинасанметвелури ена, родесац эклесиас цорет айн нишнеловар гамоцвевебс, гансакутвебт эсэ социалум гамоцвевебс, эс арго шейлеба социалури гамоцвевебс, эго шейлеба эс оккупациис тема магалитат. Араб христианеებში, араб მართლმადიდებლებში ძირითადად ეს ოკუპაციის საკითხი არის წინ წამოწეული და მათი პროფეტული ენა და მათი სასაუბრო თემა ყოველთვის ოკუპაცია ისრაელთან მიმართებაში. საქართველოში ეს ამ კუთხით ცოდნა არის სამწუხაროდ დაკარგული და სწორედ ამიტომ ეს ჩანაცვლება ხდება ესეთი შიშების რაზეც სოფო მისაუბრა რომ ეს ქართველობის დაკარგვა, რწმენას გვართმევი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Საინტერესო იქნებოდა ასევე რომ არის ერთი ძალიან კარგი პროტესტანტი თეოლოგი, რომელიც საუბრობს ეკლესია იქცევა ის პროტესტანტულ ეკლესიაზე ამბობდა რომ ფრიდრიხ ვილჰემ გრაფი ის საუბრობდა რომ ეკლესია როდესაც ხდება თვითკმარი და აღარ არის თვითკრიტიკული, როგორც სოციალური ორგანიზმი, ის გადაიქცევა მორალის სააგენტოდ. Აი, რაღაცა იმ ფორმატში ვარ დღესდღეობით მოქცეული და ესეთი არაარსობრივი საკითხები წამოიწევს ხოლმე წინ ეკლესიისათვის. Და ამით ხდება ხშირად მანიპულირება, ხო, ახლა ერეკლე მეფესთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ამის თქმა მინდოდა და თუ კითხვები იქნება დროს თუ არ გადავაცილე და თუ დამჩაკიდებ, რომ წავშლიდი. Დიდი მადლობა შოთა, საინტერესო იყო შენი მოხსენება და ნამდვილად ეს არის ერთ-ერთი ძირეული საკითხი, რომელიც ჩვენს ძალიან გვაღელვებს და მათ შორის წარმოშობს კითხვას, ხო, იმ პირობებში, როდესაც სოციალური მსახურების ტრადიცია და სოციალური მსახურების ენაც კი ხო საპატრიარქოში არ არის, როგორ ხდება შესაძლებელი ამ ხარისხის ნდობის მობილიზება
საზოგადოებაში. გასაგებია ალბათ გარკვეული პასუხების ნაწილი, მაგრამ ეს საკითხი ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და გარკვეულწილად აი სოციალური კმაყოფილებების მართვის და კმაყოფილების და სოციალური მხარდაჭერის მიღების პრაგმატული მიზნებითაც კი ვთქვათ ამგვარი ხორათა გაზიარების პრაქტიკები არ გვხვდება. რა თქმა უნდა, ცალკეულ სამრავლოებში გვაქვს პოზიტიური გამოცდილებები. Ხო, მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხითაც დარბაზში იქნება კითხვები და დისკუსიას გავაგრძელებთ. ახლა თორნიკე მეტრელას და დავუთმობ სიტყვას. ესე იგი, კონტექსტი და პრობლემა რა თქმა უნდა საქმე. ხო, ანუ ჩემი მოვალეობა არის, რომ გაგაცნოთ თუ რა გეოპოლიტიკური სიტუაცია აქვს საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას და რა თვალსაზრისით შეიძლება სოციოლოგიური დარბაზში ამ ხედვის ანალიზმა დაგვანახოს რაღაც ახალი დინამიკა. ეს არის კონტექსტი ჩემი კვლევის. ამ კვლევაში მოიწვია ჩემი თანაავტორი ანდრია მერაბიშვილი. რომელიც შემდეგ რომელთან ერთადაც შემდეგ ამოახმოვნებს სტატია პოლიტიკურ გეოგრაფიაში, ეს არის ერთ-ერთი ჟურნალი წამყვანი პოლიტიკურ მეცნიერების და შემდეგ გავაგრძელებთ და ინდიგოსთან ერთად გავაკეთეთ ვიზუალიზაცია ამ დათოს, ანუ მოძებნეთ ესე თქვა პატრიარქის ყველა ეს რაც ყოფილა და გავაკეთეთ რაღაც ნიშნით ეს თქვა სისტემური ანალიზი ამ ყველაფრის და ასე აღწერთ ყველა მათემატიკური ფიქცია რაც არსებობს საქართველოში, ამ სიტუაციას გაგიზიარებთ შემდეგ. მაგრამ პირველად სამ გადავიდეთ ისე მაკრო პრობლემაზე, მიკრო პრობლემა იყო რა ვიცით დავის ფიქრი ეს თქო ამ ამოცანაზე, რა სივრცეშია, რა სულიერ სივრცეშია საქართველოს პატრიარქის აზრით. არის ლიტერატურაში ბევრი პრობლემა, კირილე ჰოვრუნი გვისმენს, მისი წიგნი არის ერთ-ერთი გენერალური დისციპლინარული საზრდელი პოლიტიკურ თეოლოგიაში, არის ასევე ჯერალდ ფოულის ძალიან ცნობილი წიგნი, რომელიც უყურებს თუ როგორ ინსტრუმენტალიზირდება რელიგია და რა როლი აქვს რელიგიას, ასე ვთქვათ, როგორც ერთ-ერთ მითების გენერატორს და რომელსაც შეუძლია რელიგიამ დაუშვათ, როგორ შეუძლია მოამარაგოს და წაახლოს ეს ერთგვარი წარმოსახვითი მითებით პოლიტიკური კლასი, პოლიტიკური აქტივობა, არის კრიტიკული გეოპოლიტიკის ლიტერატურა, რომელზეც სიამონ ფისაურა თქვა ამაზე დრო და სურვილი, რომელიც უყურებს უფრო ფორმალურ, პოპულარულ და ყოველდღიურობაში გეოპოლიტიკური პროექტების როლს და მნიშვნელობას, როგორც მიკროდონეზე, ასე მაკროდონეზე. და შემდეგ არის ორი აუცილებელი თემა, რომელიც შემეჩნევა პროექტმა შეძლო რომ წარმატებით აღესრულებინა. ერთი იყო ეგრეთ წოდებული ენიკური ტაქსონომია და რას გულისხმობენ თვითონ რელიგიას ფილოსოფიები, როდესაც საუბრობენ რაღაც ტიპის მნიშვნელობის კომუნიკაციაზე, რელიგიური აქტორების ხედვა, როგორ შეიძლება მოხდეს მათი სისტემური ანალიზი და ეკლესიის სივრცის დამოკიდებულების პრობლემა ეგრეთ წოდებული. ანუ სად გადის ზღვარი ტერიტორიულ ნაციონალიზმსა და რელიგიურ ნაციონალიზმს შორის. მეორე საკითხი, რაც ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იყო ამ ყველაფერში, იყო ზუსტად აი როგორ აისახებოდა საქართველოს ტერიტორიულობა ეკლესიის დისკურსში, მის ორგანიზაციულ საქმიანობაში და პოლიტიკაში. ერთი სიტყვით ჩვენ ახლა ხედავთ ეკრანზე ორ პოსტერს, ერთი არის ჩვენ ქვეყანა ოკუპირებული 20%-ით და მეორეც პრინციპში იგივე რეფერენცი აქვს, რომელშიც რუსეთის რუსული დროშის ფორმის არწივი აჭრის ორ ნაწილს საქართველოს და ნუ რაღაცნაირად ეს გონი საინტერესო კითხვა იყო ახო და არის ეს რუსული სამყაროს იდეა, რომელიც არის გეოპოლიტიკური პროექტი, იდეა, იდეოლოგია, რაღაც ჰიბრიდია, რაღაცა რუსული ცივილიზაციური ნაციონალიზმის ერთის მხრივ და მეორე მხრივ რაღაც ტიპის იმპერიალისტური პოლიტიკას შორის და არის თორე ქართული სამყაროს იდეა და რა გულისხმობს ეს თუ უყურებთ ამას დაუშვათ ილია მეორის პრიზმით, ხო? ნუ ჩვენ აქ ხანგრძლივი ესე ვთქვათ კონტენტ ანალიზის შედეგად დავიყვანოთ გეოანალიზის კონტექსტში მხოლოდ სამ ძირითად მიმართულებაზე. აქ განახეთ ორ რუკას, ერთი არის რუკა როგორც ხედავს ქართული მართლმადიდებელი ეკლესია საქართველოს სამშობლოს და ყურაც აღებს სამშობლო და ქვეყანა ერთ მეზი გასაუბრი ცნებებია. სამშობლო მამული დედა სამშობლო არ უდრის ქვეყანას და საქართველოს პატრიარქის ქადაგებებს თუ გავაანალიზებთ. არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თეოლოგიური კითხვა, რასაც ეს პროექტი ხსნის და საბოლოოდ იმედია ამოხსენით, რა თეოლოგიური გვარობის პრობლემის შესწავლაში გვეხმარება საქართველოს кейსის ანალიზი და შემდეგ უშუალოდ აი ერის და ნაციონალიზმის დისკუსიის მოყვარულებისთვის როგორი ურთიერთობა არსებობს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ტერიტორიულ დისკურსს და ტერიტორიულ ნაციონალიზმს შორის, ხო? რამდენად არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა მაგალითად თუნდაც რაღაც თვალსაზრისით საპატრიარქოს ან საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ინტერესში. საქართველოს წინაშე არსებული ტერიტორიული საფრთხეები როგორ და რა ფორმის კორელაცია შეიძლება იყოს დაუშვათ ამათონ დისკურსთან. ეს არის მეორე საკითხი
და მესამე საკითხი არის სივრცე. Რა გეოპოლიტიკური ხედვა არის გამოხატული სივრცით კატეგორიებში? გამორიცხავს თუ არა ქართული იდენტობის რელიგიური გაგება ტერიტორიულ იდენტობას? ეს ძირითად სამი თემა და მცირე შეჯამება ჩვენი მეთოდოლოგიის, უბრალოდ თუ არის სოციოლოგია აუდიტორიაში, ვიცი რომ ამიტომ ჯვარცმამების ამ დავამოკიდეთ, რომ მეთოდოლოგიურად გამოვიყენეთ პროცეს ტრეისინგი და დისკურსულ არგუმენტული მიდგომა, რა ძალიან მნიშვნელოვანია განიმარტოს. წარმომადგენლობაზე შეიძლება არ ქონდეს პრეტენზია ხალხსაც, თუ გავანათეთ მხოლოდ სამი ტიპის ეპისტოლე პატრიარქის, მაგრამ რადგან ეპისტოლეები თვითონ ძალიან ფუნდამენტური მნიშვნელობის ტექსტები არის მართლმადიდებლობაში, მიუჩნიათ რომ საკმაოდ ეს თქვა წარმომადგენლობითიც შეიძლება ყოფილიყო ჩვენი მეთოდოლოგია. თუმცა მეთოდოლოგიურ დავხვდეთ ტრიანგულაციებზე, რაც გამოიყენეთ, ამაზე შეგვიძლია მერე ვისაუბროთ. ძირითადი მიგნებები ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ სამწლიანი კვლევა და ალბათ 10-12-ით დამრჩა. მე ვფიქრობ, ორი საინტერესო კატეგორია გამოიყო, ორი სივრცითი წარმოდგენა საქართველოს შესახებ. ეს არის სამშობლო და სახელმწიფო, რომელიც არ არის ერთი და იგივე კატეგორია, ანუ გუნდიეს დაუჯერეთ პრაქტიკის კატეგორია. ერთი არის დედა სამშობლო, მამული, მიწა-წყალი, ივერია ძალიან ხშირად, და მეორე არის სამშობლო, რომელიც არ არის მკვეთრად სივრცითი კატეგორია. თუ გავავთ უფრო მიკროსოციოლოგიიდან რაღაც უფრო მაკროსურათზე, არის ორი: მითიურ სულიერი და პოლიტიკურ ადმინისტრაციული, ჩვენი აზრით, წარმოდგენა საქართველოს შესახებ. პირველ კატეგორიაში თუ შევავთ, აი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თუ როგორ ხედავს სამშობლოს. და კონკრეტულ ციტატას დიდად მოყვარულია, დიდი ციტატების, მაგრამ აუცილებლად წასაკითხი ამბავია და წინასწარ უხდი მამა გიორგის ბოდიშამის თარგმნის აუცილებლობის. საერთო ძნელია გამოთქმა იმ გრძნობებისა, რომელიც სამშობლოსთან გვაკავშირებს. ამბობს ირია მეორე: თუ ვიტყვით, რომ იგი გვიყვარს, ეს არაფრის მთქმელი ფრაზაა. არც დედამიწის ულამაზეს გარკვეულ გეოგრაფიულ სივრცეს მისი აღქმა ნიშნავს ამას. ჩვენ სისხლხორცეული ნაწილი ვართ ჩვენი მამულისა. იგი საუნჯია ჩვენი. ჭირს გარჩევა ჩვენ ცხოვრობ მასში, თუ ის მკვიდროს ჩვენში. და ეხა იწება განსაკუთრებით საინტერესო ჩემთვის: სამშობლო ესა ენა ქართული, ესა სული ჩვენი დიდებული წინაპრებისა, ათასობით წმინდა მოწამისა, მეფეთა, კათოლიკოს პატრიარქთა, ღირსთა და ღმერთშემოსელთა, მამათა და დედათა, ესა ჩვენი უთვალავი ტაძარი და მონასტერი, ჩვენი სიწმინდენი, ხელოვნება, არქიტექტურა, მწერლობა, ესა ჩვენი ხასიათი და აზროვნების წესი, ესა ჩვენი წარსული, აზრობა და მომავალი. სამშობლო ჩვენი დიდი იმედია, მისდამი გრძნობა ისევე ამაღლებული და საკუთია, როგორც სიყვარული ღვთისა. ძალიან საინტერესო კატეგორია აქვს სამშობლო და მოდი შევხედოთ ყველას თუ ხანგრძლივი დრო წავიდე ამით. სამშობლო მეტწილად არის არამატერიალურად განსაზღვრული. არამატერიალურია, თუმცა ამავე დროს ასევე რაც ოქმობა ფიქსიშაზე, ძალიან ამბივალენტური კატეგორია, ხო, რომელსაც თან ერთვის რაღაც მატერიალური ელემენტები, როგორც არის ეკლესიები, როგორც არის დაუშვათ რაღაც კონკრეტული მონასტრები და არქიტექტურა, ესეც არის საკუთად ამ დისკურსის ნაწილი. მაგრამ რა როლს თამაშობს სამშობლოში ტერიტორია? ჩვენი აზრით აქ გვაქვს სამ ტერიტორიულობასთან: ერთი არის პოლიტიკური სამოქალაქო, მეორე არის მეტაფიზიკური და მესამე არის ისტორიულ-რელიგიური. ამ სამივეზე ცალკე შემიძლია საუბარი, მაგრამ მოკლედ რომ შევაჭრობ, თავი ჰიპოთეზა არის, რომ ეკლესიის გააჩნია მომიჩნავე ორი დისკურსი: სიტუაციიდან, ინტერესებიდან, პოლიტიკური თუ ფინანსური ტრანზაქციებიდან გამომდინარე, ერთი დისკურსი შეიძლება იყოს ჰეგემონიური მეორეზე. ეს დისკურსი შეიძლება იყოს სამოქალაქო ნაციონალიზმის, ეს დისკურსი შეიძლება იყოს ეკონომიკური ნაციონალიზმის და ეს დისკურსი შეიძლება იყოს ეთნიკური ნაციონალიზმის. მაგრამ ლიტერატურაში არსებული მიგომების უდიდესი უმრავლესობა ფოკუსირდება რელიგიის, ეთნორელიგიურ ნაციონალიზმზე, თუმცა როგორც შევანახეთ, როგორც ეკოლოგიური, ასევე სამოქალაქო ნაციონალიზმის რიტორიკა ირია მეორის ეპისტოლებში მკვეთრად არის გამოხატული 40 წლის განმავლობაში. რაც ხდის საკმაოდ კომპლექსს თავად ამ განზოგადების ას, რითიც ხშირად სოციოლოგიაში ვარ დაკავებული. ეხა ტექნოლოგია მეც მღალატობს, მაგრამ თანმიმდევრულები ვართ, რაც თავარია. ეხლა გადავდივართ ბოლო ნაწილზე. ხო, ერთი მნიშვნელოვანი არის თვითონ საფრთხის ანატომია. ეროვნულობის იდეა დგას საფრთხის განცდაზე. ეს საფრთხე თუ არ არსებობს, უნდა გამოიგონოს ეს საფრთხე რიტორიკულად ეკლესიამ. და რა ტიპის საფრთხის ანატომიასთან გვაქვს საქმე? ეს არის აი ეგეთი რაღაც, ძალიან მოკლედ რომ განახოთ, ხუთი ძირითადი განზომილება, ალბათ შედავთ თუ არა ამას. ერთი ნაწილი არის სულიერების კრიზისი, პოლიტიკური, ეკონომიკური კრიზისი, გლობალური ტენდენციები, ეკოლოგიური კრიზისი და უმცირესობები. ანუ ეს უმცირესობები განსაკუთრებით გრძნობიარე ჯგუფია, რომელიც ყველაზე ვოკალური ნაწილი რადიკალური ნაციონალისტების ხდება
ასე ვთქვათ, სამიზნეები ხდებიან ამ ჯგუფების მხრივ, თუმცა საფრთხეების ტიპოლოგია შეიძლება დავიყოთ რაღაც აი ამ დონეზე. ამ სამ ძირითად, ამ ხუთ ძირითად კატეგორიად. ხო, და რა იგი საგარეო პოლიტიკა შეიძლება ქონდეს დაუშვათ საგარეო პოლიტიკურ ხედვას შეიძლება ქონდეს ილია მეორეს და მართლმადებელ რეგრესიას. ჩვენი აზრით ეს არის მულტივექტორული საგარეო მიმართულება, რომელშიც ერთი სისტემატიური კონცეფცია არ არსებობს. არსებობს სიტუაციური აღქმა, ჩვენ გავაკეთეთ რაოდენობრივი კვლევა ეპისტოლეების და აქ არის წლები თუ ხედავთ რა სიტყვა რა სიხშირით არის გამოყენებული რა ტერმინოლოგიები 1978-დან 2018 წლამდე და რა ხდება როდესაც არის ომი. როდესაც არის ომი, ორი ომის ანალიზი გავაკეთეთ, ეს არის ომი აფხაზეთში და ომი სამაჩაბლოში და მარკოს არტის კადაგებები მის მარკოს არტის თეორიული წარმოდგენა არსებობს ნაციონალიზმის ილია მეორეს რიტორიკაში. და გავიღეთ რამდენიმე ტერმინი, თქვენ თუ ხედავთ, ბევრად უფრო ნაკლები არის რაოდენობა ტერიტორიული ნაციონალიზმის ტერმინოლოგიის მის რიტორიკაში, ვიდრე დაუსვათ შეიძლება იყოს წარმოსადგენი. ხო, პრინციპში აი ეს დადის პრინციპში ალბათ ბოლო ნაწილი და ამით დავამთავრებ და აღარ დავფანჯავ თავს ვინც მიიღებს გეოპოლიტიკური მდებარეობა საქართველოს თუ სადებარეობს და არის უნიშნავესი ფაქტორი რომ ილია მეორეს და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის აზრით ერთმანეთს კვეთს ჩრდილოეთი ერთის მხრივ და სამხრეთი და რეალური ინტერესი სადმე იყოს საქართველოს არის სადღაც აი ეს ალბათ რასაც სოფოამბობა ძალიან ზუსტი აღწერილობა რაღაც ტიპის ამბივალენტური შუალედობა რომელშიც სიტუაციური ისე და ისე ორგანიზაციული ინტერესებიდან გამომდინარე რაღაც ტიპის ინტერესი შეიძლება გახდეს დგენელი იმისა რომ ერთმა ჰეგემონიურმა ტერიტორიამ გადაძლიოს მეორე დავშოთ რაღაც ტიპის დისკურსს. ეს არის მეტნაკლებად ხო, ეს არის მეტნაკლებად ის თქმაც მინდა მაქვს ბოლო სლაიდი რომელიც არის უბრალოდ აი ამ შედეგების ვიზუალიზაციის შესახებ. და ესა ჩვენი პროექტი Top G-ის ახლა ინტერნეტში შეგიძლიათ შეხვიდეთ და აი ეს არის ჩვენი რუკა. სადაც აღწერილია ყველა რელიგიური ყველა მართლმადებელი ეკლესია რაც არსებობს საქართველოში და ფილტრის მიხედვით შეგვიძლია დავახარისხოთ სხვადასხვა შენებარე თუ ისტორიულ და ასე შემდეგ კომპლეტ აქ საინტერესო სივრცითი ნაწილი არის განსაკუთრებით საინტერესო ჩვენთვის და მეორე არის ნარატივების რუკა რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი კონტრიბუციაა ზუსტადაც რომ აი ამ რელიგიური ნაციონალიზმის სიგნიფიკანტურ კვლევაში რომ გავხსნით იმ პარადიგმას რომ რელიგიური ნაციონალიზმი მხოლოდ ეთნიკური ნაციონალიზმია და უფრო კომპლექსური და ერთმანეთზე დამოკიდებული ფაქტორებით განსაზღვრულია ჩვენ გამოყავით აქ ძირითადი თემები 1978-დან 2019 წლამდე ნახსენები მთავარი თემები და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შევიდეს და ნახოს დაუშვათ ნაციონალური ღირებულებები, რას ამბობდა ილია მეორე 1978 წელს, იხილოს ციტატა, დააჭიროს წყაროს და წლები ამომიდის აქ დაუშვათ, აი წლების მიხედვით ან დააჭიროს წლებს, დაუშვათ თუ დაინტერესებს ეს თუ ის წელი რა წელს რა თქვა, საგარეო პოლიტიკის შესახებ, თანამედროვეობის, მედიის შესახებ, გენდერული როლების შესახებ, განათლების, ტერიტორიის და სხვა თავის ღირებულებების შესახებ. ეს არის ეს თქვათ ქმნის გარკვეულ რაღაც სურათს. საკმაოდ ეკლექტიკური დატა არის, ამის ანალიზი ძალიან რთული იყო და ბევრი ესე ვთქვათ, შომა დაჭედა ინდიგოს გუნდს, რომელიც დიდი მადლობელი ვარ მე. და მოკლედ ეს არის ესე ვთქვათ ვიზუალიზაციის ტექნოლოგია. დანარჩენს ნემონი გავაგზავნე დისკუსიაში. დიდი მადლობა. მამაკირილი დღეს ისაუბრეთ იმ მიზეზებზე თუ როგორ ხედავს იმ კრიზისების მიზეზებს, რომელიც მართლმადებელ ეკლესიაში, აღმოსავლეთის ეკლესიებში ხდება. როგორ ხედავს იმ ამ კრიზისებიდან გამოსვლის გზებს და უკრაინაში მიმდინარე უმძიმესი ომის გამოცდილების ფონზე არსებობს თუ რა გარკვეული პოტენციალი ტრანსფორმაციებისა, თქვათ, მათ შორის უკრაინის ეკლესიის შიგნით და უკრაინის ეკლესიის მაგალითზე, რომელიც რადიკალურად შეიძლება დაშორდეს რუსული ეკლესიის გავლენებს და აი ამ დისტანცირებაში ახალი საინტერესო პრაქტიკა შექმნას და ის ხედავს თუ არა უკვე ხო აი ავტოკეფალიის გამოცხადების შემდეგ რაც მნიშვნელოვან სტრუქტურულ თუ კონცეპტუალურ განსხვავებებს რომელიც კათოლიკური მაპატია უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის წიაღში თუ პრაქტიკებში წარმოადგენს. Да, вы можете начать, если вы слышите нас. Спасибо, да. Спасибо, прежде всего, большое спасибо за оказанную мне честь, за приглашение выступить перед вашей аудиторией.
я понимаю, что сейчас внимание всего мира, в общем-то, обращено к Украине, и в этом мире есть страна Грузия, внимание которой особенно обращено к Украине, потому что мы действительно проходили через похожий опыт, через опыт войны. Грузия была первой в 2008 году. Украина последовала за Грузией. Очень недостаточное внимание мира к грузинской войне в 2008 году, компромиссы, на которые международное сообщество пошло, на которые пошло с режимом Путина, в конце концов эти компромиссы стали причиной, среди прочих причин, войны и в Украине. Поэтому у нас очень похожие исторические траектории, вот, очень похожий опыт, который позволяет нам с особой эмпатией, с особым состраданием относиться к тому, что переживают мы в Украине. Мы хорошо понимаем сейчас уже, что переживали грузины в 2008 году. Грузины сейчас хорошо понимают, что переживают украинцы в это время. Я не знаю, отец Георгий, вы будете переводить, да, или вы уже переводите? Нет, я не перевожу, и нету необходимости. Нет необходимости, что... тогда хорошо, тем лучше. Спасибо. Спасибо большое. Вот, и я в своем выступлении хотел бы предложить такую интерпретационную модель, которая бы позволила объяснить и те проблемы, которые описаны были предыдущими докладчиками на этой конференции, связанными с положением грузинской церкви в грузинском обществе, проблемы, связанные с взаимодействием между грузинским государством и грузинской церковью, и где в этих отношениях находится грузинское общество, проблемы, которые характерны для вообще всего постсоветского пространства в отношениях между церквами и обществом, а также объяснить войну, потому что один из главных вопросов, который волнует очень многих сейчас, почему война стала возможной, она казалась невозможной до того момента, когда она произошла, когда она началась, и существует уже очень много интерпретаций, почему война произошла. Это у меня у самого несколько интерпретаций, я для разных аудиторий предлагаю различные интерпретации. Для этой аудитории я хотел бы предложить следующую интерпретацию войны. Она связана с таким понятием, которое возникло в Соединенных Штатах Америки в 70-80-е годы. Понятие публичного пространства или публичной площади. Public Square. Это понятие возникло в связи с гражданскими движениями за права человека, за гражданские свободы в Америке, особенно после Вьетнамской войны. Связано также с ускоренными процессами секуляризации американского общества, когда возникло некое публичное пространство, секулярное публичное пространство, или оно было осмысленно, оно, может быть, не возникло, но оно было осмысленно. И представители публичного богословия, которое тоже возникло в Америке, и которое изучает взаимодействие между церковью и обществом, а не только между церковью и государством, вот, представители публичного богословия пытались определить новое место для церквей в американском контексте, в американской публичной площади, в американском публичном пространстве. Мне кажется, что вот эта идея нахождения церкви в публичном пространстве, она очень важна, и она очень может нам помочь в понимании наших проблем в наших контекстах, в постсоветском контексте, в восточноевропейском контексте, в кавказском контексте. И вот я сказал, что концепция публичного пространства
и церкви в публичном пространстве, Church in the Public Square. Оно возникло в Америке, но мы ее можем растянуть исторически далеко назад, в прошлое. И с точки зрения этой концепции посмотреть на такое понятие, как публичная религия. Религия как фактор публичной жизни, как фактор не просто политической жизни, а именно публичной жизни, жизни социума, жизни общества. Вот. И позвольте мне вернуться к самым истокам религии, к началу, к еще дохристианским религиям, которые находились в публичной плоскости, в публичной сфере, очень полностью ее заполняя собой. Греко-римская религия, а до нее другие религии в других империях, которые были до Римской империи, она полностью заполняла собой вот это публичное пространство. Любые политические действия, любой публичный акт, любая интеракция, социальная интеракция в обществе, в социуме, она требовала присутствия религии или свидетельства религии. В присутствии жрецов совершались торговые сделки. Люди обещали друг другу что-то сделать, тоже клялись богами. Вот. Они все время обращались к религии в любых социальных интеракциях. В этом смысле религия была полностью публичной, более того, она была больше даже публичной, чем приватной. Это современное понятие различения между публичной и приватной религией и частной религией, но оно применимо, современное это различение, и к древней религии. Греко-римская религия, она была публичной по определению. А вот в этом смысле христианство, когда оно возникло как частная религия, как приватная религия. Христианство не было публичным. Христианство возникло как частное дело тех, кто обращался в христианство, к вере во Христа. И, как правило, эта религия, христианство, практиковалась сначала за закрытыми дверями, в частных домах. Первые храмы, первые церкви христианские, это были домашние церкви. Это когда дома собирались христиане и совершали свои богослужения, евхаристию, литургию, крестили детей и взрослых, вот, читали священное писание и так дальше. И это все проходило в частном порядке. С обращением императора Константина в христианство постепенно греко-римская религия и христианство менялись местами. Греко-римская религия вытеснялась в область частной религии, то есть можно было поклоняться древним богам, олимпийским богам, вот, но делать это можно было уже не в публичной плоскости, не в публичной площади, а за закрытыми дверями в частных домах. Христианство, наоборот, оно из частных домов перешло в публичную площадь, в эту public square. Вот. И оно фактически заменило собой греко-римскую религию в этой частной площади, в этой публичной площади, простите. Вот. А в конце концов, греко-римская языческая религия где-то через несколько столетий после Константина в конце концов была вытеснена даже из приватной жизни, даже перестала быть частной религией, она просто исчезла. Христианство полностью заполнило собой и публичную площадь, и частные дома. И так продолжалось фактически до нового времени, когда, хотя смотря где, конечно, например, в тех областях, где христианство, куда пришел ислам, начиная с VII века, в этих областях ислам заменил христианство в публичной площади. Грузия тоже отчасти, потому что Грузия была разделена между персидским и греко-римским миром, она испытала тоже на себе эту как бы приватизацию религии в связи с завоеваниями.
Вот, и вот ислам, он заменил собой христианство в публичной площади, а христианство стало личным делом, приватной религией, и, но это все как бы находилось на периферии. Только в современном, на периферии христианского мира. Только уже с возникновением модерна христианство оказалось перед лицом вызова, когда уже секулярное сознание, секулярное мировоззрение начало отвоевывать для себя публичную площадь. Вот. И в некоторых областях, в некоторых регионах это отвоевывание публичной площади было более толерантным, мягким, в некоторых – более радикальным. В западном обществе секулярность или секулярное мировоззрение в более мягких формах пыталось отвоевать для себя то пространство, которое ранее занимало христианство, вытесняя христианство в область частного, в область приватного. В Советском Союзе те народы, которые оказались в Советском Союзе, они, соответственно, испытали намного более жесткую форму приватизации, того, что в социологии религии называется privatization of religion, когда религия вытесняется из приватной площади, простите, из публичной площади и заключается в приватных пространствах. Людям разрешалось, например, молиться дома, изредка посещать церковь там, где церковь была возможна, но невозможно было осуществлять никакую публичную деятельность в публичной площади. Вот. И это продолжалось фактически до коллапса Советского Союза, и с коллапсом Советского Союза ситуация поменялась. Церкви получили новую возможность вернуться в публичное пространство, в эту публичную площадь. И вопрос возник, как они себя начали вести в публичной этой площади. Современный социолог религии, очень известный Хосе Казанова, он сам испанец, который живет в Соединенных Штатах, он предложил такую теорию, что христианство очень важно, чтобы оно было публичным, чтобы оно возвращалось в публичную площадь, но, возвращаясь в публичную площадь, христианство должно уважать те институты, которые в этой публичной площади возникли в результате процессов секуляризации. Например, институт прав человека или институт как называется, justice, судопроизводство и институт справедливости, который, когда закон, он должен выполняться для всех, в том числе для церквей. То есть это как бы норма секулярная уже. Вот, она возникла в социальном, в этом публичном пространстве независимо от религии, и религия, возвращаясь в публичную площадь, должна уважать те институты, которые возникли в этой публичной площади. Ну вот мы наблюдаем, что на постсоветском пространстве, в постсоветских странах, почти во всех, возвращение церкви или церквей или различных религий, мы можем говорить и о возвращении других религий, например, ислама, в некоторых странах, таких как Азербайджан, например, что возвращение религии назад в публичное пространство из зоны приватного, оно сопровождается не всегда соблюдением тех норм, тех правил, которые сформировались в этом пространстве. Мы видим нарушение этих норм. Да, они секулярные, они светские, но они возникли в результате уже консенсуса, общественного консенсуса. Они признаны как очень полезные и важные для нормального существования общества, и все равно церковь их подвергает сомнению, пытается вытеснить, пытаются даже демонтировать эти институты, возникшие в публичном пространстве. Вот. Ссылаясь, например, на то, что они возникли не по благословению церкви, на то, что они являются светскими, секулярными по своей природе, поэтому не заслуживают уважения церкви. И таким образом мы как раз наблюдаем вот эти явления, которые были описаны в предыдущих докладах,
когда церковь оказывается выше закона, когда иерархии оказываются выше тех норм, которые применяются к другим гражданам государства, когда церковь позволяет себе публично сомневаться и даже организовывать кампании против каких-то общепринятых вещей, связанных, например, с правами человека. Это все как бы эксцессы хаотического возвращения церкви в публичное пространство. И это результат в том числе неуважения со стороны церкви к тем институтам, которые сложились, сформировались в этом публичном пространстве. Это характерно, наверное, для Грузии. Вам лучше об этом судить. Это, наверное, это характерно, в общем-то, для большинства постсоветских стран. Это также объясняет войну. Вот я теперь хочу перейти к войне. К войне, которую начала Россия против против Украины, до этого была война против Грузии в 2008 году. Почему эта война возникла? Я ее объясняю себе таким образом. Война – это в Грузии в меньшей мере в 2008 году. Все-таки я думаю, что Русская Православная Церковь сыграла практически минимальную роль, если вообще какую-либо роль в подстегивании к этой войне в Грузии. В то время даже патриарх Алексий покойный, второй, он высказывался очень осторожно и не подстегивал, по крайней мере, эту войну. Наоборот, вместе с патриархом Илием II, патриархом-католикосом, они пытались найти какие-то точки соприкосновения, взаимодействия для того, чтобы эту войну остановить. Нечто совершенно другое мы наблюдаем в украинской войне, начиная с 2014 года, войне, которая во многом подталкивается, вдохновляется даже церковными проповедями и церковными лидерами. Вот. И я интерпретирую эту поддержку со стороны церкви в войне ценой, которую церковь платит за, Русская Православная Церковь платит за возвращение в публичное пространство. Возвращение церкви в публичное пространство и занимание ею той центральной роли, которую церковь играла, например, в Российской империи до советского периода, во многом это идея фикс современного священноначалия Русской Православной Церкви. Я знаю точно, что патриарх Кирилл, еще будучи митрополитом Кириллом, постоянно говорил о необходимости активной роли выхода церкви из гетто, и выхода из церкви из гетто предполагалось, что церковь выходит из приватного пространства, из пространства приватной веры, приватной религии, частной религии россиян, например. Да? Вот. И эта частная религия должна стать вновь публичной. Вот, занять должна опять центральную роль, которую занимала Русская Православная Церковь еще в Российской империи. Вот. И нужно сказать, что при патриархе Алексея II это еще не до конца осуществилось. Русская церковь не смогла занимать той центральной роли, которую она заняла позже. Вот. Еще сохранялась определенная плюралистичность в российском обществе, и другие религии также принимались во внимание. И пускай даже Русская Православная Церковь отдавалась предпочтение, но и другим религиям, другие религии их тоже не забывали. Фактически, почти полную монополию на публичное пространство Русская Православная Церковь установила уже при патриархе Кирилле. И что произошло с церковью, с религией в этом публичном пространстве? Она трансформировалась. Церковь трансформировалась из, собственно говоря, церкви, в полном смысле этого слова, в некий важный общественно-политический институт. Церковь предложила русскому обществу то, что в социологии религии называется гражданской религией или политической религией. Гражданская религия – это некий такой клей, который склеивает общество и позволяет сохранять какую-то целостность
обществом. Вот. И делается это с помощью религиозных символов. Но эти символы не говорят напрямую о религии. То есть они, как бы, конечно, взяты из религии, но они не приводят напрямую человека к Богу. Они пытаются склеить общество, в том числе секулярное общество, людей секулярных, неверующих, друг с другом, так, чтобы они составляли единое нечто, единое целое. И вот эту роль такого создателя гражданской религии в России сыграла Русская Православная Церковь. И во многом эта роль успешна, можно сказать. Единственное, что Русская Церковь, конечно, поплатилась в значительной мере тем, что она утратила, ну, по крайней мере, в представлении многих, какие-то функции, базовые характеристики церкви. Стала больше похожа на общественно-политическую организацию. Она заняла это центральное место в российском публичном пространстве, но ценой собственной секуляризации, могу это так сказать. Вот. И гражданская религия, которую создала Русская Православная Церковь, она очень быстро трансформировалась в свою более насильственную форму, которая в социологии религии определяется как политическая религия. Политическая религия отличается от гражданской религии тем, что гражданская религия, я иногда объясняю различия между ними с помощью такого образа, что гражданская религия – это как реклама по телевизору. Она очень назойливая, она как бы вклинивается в ваше личное пространство, но вы всегда можете от нее отказаться. От политической религии отказаться невозможно. Политическая религия вам навязывается насильственно. Если вы от нее отказываетесь, вы становитесь изгоем в обществе и можете поплатиться своей свободой, а то, может быть, даже и жизнью. Вот. И вот в России произошла трансформация гражданской религии в политическую религию, в насильственную религию со всеми вытекающими последствиями, вплоть до того, что именно эта политическая религия стала основой агрессии. Российской агрессии против соседей. Я идентифицирую как бы точку превращения гражданской религии в политическую религию в России где-то приблизительно 2012 годом. То есть это уже было после войны в Грузии. И именно, может быть, поэтому Русская Церковь еще не играла такой активной роли в войне в 2008 году в Грузии. В 2012 году был известный эпизод с панк-группой Pussy Riot, которые выступили, устроили перформанс в храмах Москвы и в результате поплатились свободой за это. Вот. Это была такая точка, когда церковь активно включилась в гонение против этой группы и фактически соучаствовала в осуждении этой группы к реальным срокам заключения членов этой группы. Вот. И после этого как бы начался такой очень быстрый процесс превращения гражданской религии в политическую религию. И уже в 2014 году, когда началась война в Украине, когда Россия проявила первую такую свою агрессию против Украины, аннексировав Крым, вот, и начав войну на Донбассе, эта политическая религия уже в полной мере поддерживала эту войну. Опять-таки хочу сказать, что поддержка войны в Украине – это была цена, которую Русская Православная Церковь согласилась добровольно заплатить за то, чтобы оставаться в центре общественно-политической жизни России. Это, если хотите, был определенный договор, ну, негласный, конечно, и неформальный договор, но договор по понятиям, так скажем, между руководством Русской Православной Церкви и руководством российского государства, что государство дает церкви различные привилегии, позволяет церкви выступать активно в общественном пространстве, вот занимать вот это самое публичное пространство, а церковь за это поддерживает все инициативы российского государства, включая агрессию, включая самые вот такие кровожадные инициативы, как война. Вот. И мы сейчас имеем ситуацию, что Русская Православная Церковь фактически стала заложницей своего желания находиться в центре общественно-политической жизни России,
находиться в центре вот этого публичного пространства. Вот, она платит своей свободой, она платит какими-то базовыми евангельскими принципами, предательством этих принципов, для того, чтобы оставаться вот в центре этой общественно-политической жизни. Вопрос в том, как долго она сможет оставаться в этом центре общественно-политической жизни, в этом публичном пространстве. Это сложный вопрос, конечно, это немножко гадание на гуще, но можно предположить, что цена, заплаченная русской церковью за то, чтобы оставаться в этом публичном пространстве, настолько высока, что вряд ли она удержится в этом пространстве. Кризис доверия к русской церкви, он нарастает, очевидно, и после падения путинского режима, очевидно, что церковь утратит вновь свое центральное место в этом публичном пространстве. Уйдет ли она вообще из публичного пространства? Я не знаю. Вряд ли, что она уйдет полностью. Но она окажется на периферии этого общественного пространства, этой public square, этой публичной площади, останется где-то возле бордюра этой публичной площади. Будет находиться, но точно не в центре. Каков вывод для других церквей из этой истории, из этой печальной истории, в том числе, наверное, для грузинской церкви? Вывод таков, что нельзя пытаться удерживать монополию в публичном пространстве. Это первое. В современном плюралистическом обществе, даже если церковь не признает идеи плюрализма и не признает того, что общество должно быть плюралистичным, сама природа этого общества такова, что она не позволит церкви иметь монополию слишком долго. Монополия церкви на общественное пространство, она имеет слишком дорогую цену. Русская православная церковь уже платит очень высокую цену и заплатит еще большую цену за эту монополию. Это первый, как бы, вывод. Монополия слишком дорогая для церкви, удерживание монополии в общественно-политическом пространстве. Второй вывод – это то, что нельзя оставаться в общественно-политической сфере любой ценой. Ценой предательства евангельских принципов, основ веры, потому что это то, что люди ценят в церкви. Люди ценят в церкви не то, какая она сильная политическая власть, не то, насколько она богатая, насколько она влиятельная. Люди в конечном итоге ценят в церкви то, насколько она является церковью, насколько она верна Евангелию и Христу. Вот. И церковь, которая ради того, чтобы оставаться, быть активной, быть заметной, быть вездесущей в публичном пространстве, церковь, которая ради этого готова пожертвовать своими базовыми принципами, своими основами, такая церковь обречена потерять и эти основы существования, и потерять место в публичном пространстве. Вот. Спасибо огромное. И это вот, да, мои выводы. Я думаю, что на этом можно закончить.